ყურადღებას. ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც მოვითხოვთ, რომ ქვეყნის საქართველოს ეროვნული შემოსავლები უკი სადმე გადანაწილდება, გადანაწილდეს საქართველოს თითოეულ მოქალაქეზე. თანაბრად აღიარება საქართველოში ამის ხმაზე ჩავ ამის ხმაზე იზრდებოდეს რაღაცა გარკვეული პატარა კლასი ჯგუფი და თემი საზოგადოება იყოს ღარიბი და ღატაკი. საქართველოში არ არსებობს საშუალო სოციალური ფენა. ჩვენ არ გვაქვს იმის საშუალება, რომ ჩვენი ანაზღაურებიდან დანაზოგები გავაკეთოთ და მე მივცეთ ჩვენს ოჯახებს და ჩვენ თავს იმის ფუფუნება, რომ ჩვენი შვილების სწავლა დავაფინანსოთ. ჩვენი ოჯახის წევრების ავადმყოფობა, ჯანმრთელობის გაუმჯობესება დავაფინანსოთ და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა გაუქმდეს შრომის კოდექსის 37 და 38 მუხლები, რომლებიც აწესებენ დისკრიმინაციას. ჩვენი მთავარი მოთხოვნა და მიმართულება გახლავთ მესიჯი გახლავთ ხელისუფლებისადმის, რომ სასწრაფოდ დაიწყოს შრომის კოდექსის შესატანი ცვლილებების განხილვის დაჩქარება. იმიტომ რომ დღეს რაც სიტუაცია ხდება საქართველოში, ხედავთ რომ ყველგან გაფისოა, ყველგან მღელვარებია, ეს არის გამოწვეული იმით, რომ საქართველოს შრომის კოდექსი ხელს უშლის დასაქმებელსა და დასაქმებულ შორის კოლექტიური დიალოგის პროცესს. იმიტომ რომ ნერგავს, დაუბალანსებელია შრომის კოდექსი, დასაქმებელს არამარტო უფლებები აქვს მინიჭებული, არამედ ის ძალაუფლებას ფლობს საწარმოში, რომ დასაქმებულზე განახორციელოს ყველანაირი დისკრიმინაცია, ზეწოლა და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ვართ დამოკიდებული მხოლოდ იმაზე, დასაქმებელი პირველი პირი კომპანიის რამდენად კაი ადამიანია თუ ბოროტია და ასე შემდეგ. ანუ საკანონმდებლო ბაზა იმისაც, რომ ურთიერთობები, შრომითი ურთიერთობები იყოს ჰარმონიული, ამისთვის არ არსებობს და შესაბამისად ამის გამო იტანჯებიან ქართველი დასაქმებულები. ამ 8 წლის განმავლობაში დასაქმებულმა უფლებებმა აი 1 ოქტომბრის შემდეგ ამოხეთქა ერთიანად. ცუდია, რომ ზოგიერთ ამ გაფიცვაში და მოვლენებში ვიღაცის პროვოცირებელი ხელიერია, თუმცა ძირითადად ეს არის შრომის კოდექსის ბრალი და ვითხოვთ ხელისუფლებას, რომ სასწრაფო შეიცვალოს. ძალიან დიდი პრობლემა არსებული შრომის კოდექსი, რომელიც შესრულებას ვითხოვთ. და აგრეთვე იმ სტანდარტების აღდგენას, რომელიც თითოეულ ადამიანს შეიძლება თავის სამუშაოდ ერთი ხელი მოსვლით იქნა ადამიანთა უკეთეს მიერ აღქმება. არა, სტანდარტებზეა საუბარი. საშიშ მაუნე და ძიმე საშიშ და მაუნე პირობების მუშაობის როლს აღდგეს მაუნეობა, ზემაუნეობის მასკავლება, შუბლებს გასხვავებული, როგორც მეტალოგიების და მაღარულების, რომელიც იყო ადრე თანამარკები. და ძალიან ბევრი სტანდარტი, რომელიც უკვე რომელთანაც ფაქტურად დღევანდელი დამსაქმებელი განთავისუფლებულია, რომ უზრუნველყოს შრომელის უსაფრთხოება. პრობლემები ძალიან ბევრი. ვიტალი ადამიანის უფლებები დაცული არ არის, უსაფრთხოების ნორმები ძალიან დაბალია. ვითხოვთ იმ კერძო პირების და რომლებიც ინვესტორები არიან, რომლებიც ხელის სასარგოა ადამიანის უფლებების დაცვას და ხელფასის ანაზღაურების მომადებას. მაგრამ ისინი არაფერს, დღემდე არაფერს არ აკეთებენ და პირიქით იმას ასამბლე, რომელიც გადაჭემოდი ორი კარი გასასვლელი, გინდა იქედა გადი და გინდა იქედა. ან დაერთაქმე ჩვენს მოთხოვნებს, ან და გარიგარი. ასეთი იყო მათი მოთხოვნები. მაგარული ცოცხლადა შრომის კოდექსში შეცვლას, ხელანდელი საქართველოს მთავრის საგამომძიარე დათხეშიც არის მუშები. ამასთან დაკავშირებით მოხდეს დროული რეაგირება და მუშები ამოისწორდა და მუშებს ჰქონდათ კანონის მიხედვით თავის უფლებების დაცვის შესაძლებლობა. და რა პრობლემები გაქვთ თვითონ ქარხანაში? ძირითადად არა ადამიანური პირობები არის. ისე რომ ის შრომის კოდექსის არ არსებობა და უკანონო.